Rijuazis Ganscha de Bastaciari Sumagles Sapcios și Hmauri Mohua, Umagles Sapcios deputatma Național Rimuz Robidan, El Guja Bagration, Mama Sutraro, Mam Sitkobitis, Șeurat Hopasak, Nepsagustos, Omis Gmirebs. Aciari Saurobi Savs Domare, Mes Ganscha de Ba, Umagles Sapcios și Angari și Sardgenișem, de Kithuisapa Suhod Gageta. Deputatma Gheorghe Kirtadze Maskitha, Rogurț Armo Udgenia, Hualcucea și Rom Shekhude, Sadamiani Romuzec. Zustat Gauks informația Romis Ragat, Spormit Chartuli, Oreta Zrvațali Somši, Raz Gageta, Psnebismeri, Taumokoare Kartueli. Როგორც უკვე გითხარით, რიჟვაძემ რუსეთის მოქალაქეების ზრდა დაადასტურა, ამასთან თქვა, რომ მათ შორის არიან ისინიც, ვისაც 2008 წელს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ ლაშქრულად წაგებული ომის შემდეგ წვანე აუნთა. დაორმაგებულია როგორც ტურისტების, ვიზიტორების რაოდენობა, ასევე შესაბამისად შემოსავლების მოცულობა და მინდა გითხრათ, რომ ამ საერთო ხვედრით წილში მათ შორის იმ ქვეყნის მოქალაქეები, რომლებსაც 2008 წელს ლაშქრობა წაგებული ომის შემდგომ სააკაშვილის ხელისუფლებამ წვანე აუნთო უვიზო რეჟიმი დაუწესა და ყვავილებით და ღვინით ქართული ღვინით ხელში ეგებებოდა სწორედ შევრაცხულას მაგერები იმებზო და ლაშქრობა ესე ვითქვე აგრესორი ქვეყნის და შევრაცხულას ესე 2008 წელს ხალხმა რომ იბრძოლა იყო ლაშქრული ბრძოლა ა თქვენი მხედართავარი. თქვენი გუნდი ხართ ლაჩრები. თქვენი მხედართავარი. რომელი ბორინგა ხომ არა თქვენი მხედართავარი, რომელიც ურეკავს იქეთ. რა საუბრობთ ეხა შეურაცხობას აყენებს ლაჩრულად იბრძოდა ხალხი 2008 წელს. გასნიშნავს ეს.